და ბრუნდით კლუბ პირდაპირ ეთერში. სტუმარი შემოგვერთდა მაშო სამადაშვილი, ილიაუნის ლიტერატურული კლუბის მენეჯერი. მოგესალმები, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. როგორც რეკლამამდე ვთქვით, ვისაუბრებთ ცხოვრებაზე, წიგნზე და ეკრანიზაციაზე. თუმცა, სანამ დავიწყებთ საუბარს, მანამდე ძალიან მოკლე შეკითხვა მაქვს ლიტერატურული ლირიკული გადახვევა. დღეს ძალიან დიდი დღეა ილიაუნისთვის, ხო? დღეს არის ნამდვილად ძალიან დიდი დღე, ორი კვირის წინ როდესაც ჩვენ ვიყავით თქვენთან სტუმრად და ვსაუბრობდით ჩვენი პრემიის დაჯილდოებაზე. ზუსტად დღეს საღამოს 7 საათზე არის ეს დაჯილდოება. თან არის ლიტერატურული კლუბის ერთი წლის დაბადების დღე და მილოცვებსაც ვიღებთ და ყველას ვიტყვიოთ, რა თქმა უნდა, ვეპატიჟები, იმიტომ რომ დიდი მხიარულება იქნება ბევრ ლიტერატურასთან ერთად. მილოცავთ თამარობას, გილოცავთ ერთი წლის თავს კონკურსის დაჯილდოებაზე. ყველას უსურვებ კონკურსანტებს, ორი კვირის წინ ვისაუბრეთ ჩვენ ამაზე, უკვე ორი კვირა გავიდა, რა მანდ გადის. ეს არის შევახსენოთ მაყურებელს, ეს არის ილიაუნის პრემია საუკეთესო თარგმანისთვის, ბოლო უკანასკნელი 5 წლის თვალსაჩინო 5 წლის გამოცემულ წიგნების თარგმანებისთვის. ამიტომ შეგვიძლია სტუდიაშიც მოვიწიოთ გამარჯვებულობა პოზიციონებით. შემდეგი ხუთშაბათის გამოცემულობის წარმატებას უსურვებ, ქარის რამდენიმე წიგნი, რომელიცაც თვლი რომ ღირსია, თუმცა ჟიურის გადასაწყვეტია ბუნებრივია. გადავიდეთ ახლა პის ცხოვრებაზე. მე მინდა ჩვენ მაყურებელს ორიოდე სიუჟეტი ხო არა? გვაქვს სიუჟეტი, მაგრამ შეგვიძლია ორიოდე სიტყვა. არა, მე ვიტყვი რას რას. კარგი, მაშინ ახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე დავბრუნდები და ბასაიტყვის ორიოდე სიტყვას. ხანგრძლივი მოგზაურობის დროს ადამიანებს წიგნი აუცილებლად მიაქვთ. ზოგს არ უმართლებს და მათი მოგზაურობა დაუგეგმავი გამოდის. თანხლები პირის ნაცვლად ზებრასთან, ორანგუტანგთან, აფთართან და უზარმაზარ ვეფხვთან თანაცხოვრება უწევს. So it's my book that didn't. ერთი ისტორია მაქვს შენთვის. ეს არის ამბავი, რომელიც ღმერთის რწმენით აგავსებს. უთხრეს იან მარტელს. ხელვარე თავგადასავალი. მეცნიერული ცოდნის, იუმორისა და გაბედულების საინტერესო ნაზავი პის ცხოვრებად იქცა და ბესტსელერიც გახდა. შენთვის უპირველეს ყოვლისა ეს არის ტექსტი, რომელმაც სამყარო გაამთლიანა. და აი ერთ სიბრტყეზე თუ აი ერთ ვიზუალურ არეში მხედველობის მომიქცია როგორც ადამიანი, მისი მისწრაფებები, მისი სისუსტეები, მისი უღმერთობა თუ ღმერთისკენ სწრაფვა, ასევე სამყარო, ასევე ოკეანე, სტიქია, ცხოველი, ფრინველი, რა ვიცი, აი მართლა ყველაფერი ერთ სიბრტყეზე, ეს აი რაღაცა ის საოცარი გახსნილობის და თავისუფლების მაგალითი ეს წიგნი. და განსაკუთრებით ჩემთვის ეს წიგნი ფასობს ეხლა, როცა ძალიან ბევრი ექსტრემისტული აზრი და ქმედება მოშვება, ბობოქრობს მთელ დედამიწაზე. ეს ყველაფერი მგონია, რომ არის რაღაცა საკუთარ კულტურაში, საკუთარ თავში ხარშვის თვალსაჩინოება. და ეს წიგნი ზუსტად გვეუბნება იმას, რომ უნდა იყო გახსნილი ყველაფერს ერთად, უნდა აღიქვამდე და მაშინ ხარ პი რა, მაშინ ხარ რაღაცა უსასრულობის სიმბოლოც შეიძლება რომ გახდე, როგორც გახდა იან მარტელის გმირი. წიგნის გამოსვლიდან 11 წლის შემდეგ ჰოლივუდში ფილმის ეკრანიზაციას იღებენ. არსებული გამოწვევების ფონზე რეჟისორ ანგლის თავად მოუხდა ვებთან შებრძოლება. 3D ტექნოლოგიით გადაღებული ფილმი იდეალურად ერგება ჰიპნოზურად ლამაზ ზღვას. პის ცხოვრება არის დემონსტრაცია იმისა, რომ წარმოსახვას საზღვარი არ აქვს. ამ რთული და საინტერესო დავალების შესრულებაში ქართველი ვიზუალური ეფექტების სპეციალისტი ვალ ხარიტონაშვილიც მონაწილეობდა. თვითონ ფილმი მთლიანად კეთდებოდა 3 წელი. და პირველი საფაბწელი და ნახევარი მარტო გუებხუი და ცხოველები კეთდებოდა და ეს გარემო და მეორე უკვე დანარჩენი წელი და ნახევარი ფილმში უკვე ფილმის შატებს რაც გადა რაც დაგეგმილი კონტა დირექტორს თვითონ გადაიღეს ოკე იმაზე ბასენში გადაიღეს იმიტომ რომ ოკეანე რეჟისორს უნდა რომ ყოფილიყო მსახიობივით აი ხა მაგალითად დაღელდეს ხა დაწყრდეს და ეგრე ხანამდე ოკეანეს ვერ გააკონტროლებდნენ და გადაიღეს ბასეინში და ცხოველების გარეშე მარტო ბიჭი და გადაწყვიტეს გაეკეთებინათ კომპიუტერში ყველაფერი. ფილმი წარმატებული აღმოჩნდა 2013 წელს ოსკარის 11 ნომინაცია და 4 ოქროს ქანდაკება მიიღო. And the Oscar goes to Ang Lee. Including his nomination
best picture for Life of Pi. This is აქ საუბარია იმაზე, რომ ცხოვრებაში ყველა დაბრკოლება მნიშვნელოვანია, რომ გახდეთ ისინი, ვინც ვართ. ადამიანი უნდა გადარჩეს პრობლემებით სავსე უძირო ოკეანეში. ზოგ სამბრძოლაში საკუთარი პრინციპების უარყოფაც კი უწევს. მაგალითად, ვეგეტარიანელი პი თევზს ჭამს. Thank you, Lord Vishnu. ფილმში ყველაზე მნიშვნელოვანი რეკვიზიტი ნავია, რომელიც ადამიანის რწმენას წააგავს და ის თავად უნდა ავაგოთ. რიჩარდ პარკერი, უზარმაზარი ვეფხვი, ჩვენი შიშიშ, ფოთვა და სასოწარკვეთა, რომელიც გვაიძულებს გადავკვეთოთ ბოროტი და დაუსრულებელი ზღვა. Სულ არის ეს სიმბოლოები და ზუსტად ასევე იწყებ აზროვნებას ტექსტის დასაწყისშივე, რა, როცა აგიწერს როგორია ცხოვრება ცირკში, რომ როგორია ცხოვრება ზოოპარკში, რა არის ცხოვრება თავისუფლებას, სად არის თავისუფლებას, რატომ და კონდეს საზღვარი და რატომ უნდა გადალახო ეს საზღვარი. და აი ზუსტად ერთიანია აქაც ადამიანური განცდები და თურმე ის, რაც ხდება ბუნებაში. ეს ცოდნა კონდა ადამიანს და ეს ცოდნა ჩვენ დავკარგეთ, იმიტომ რომ ცხოვრობთ ძალიან ურბანიზებულ სივრცეებში და აი გაშორებს ამ ზუსტად ჩვენ ჩაკეტილ ურბანულ სივრცეებს ეს სიგნი და გაყავხარ ველურ ბუნებაში. ნაწარმოებში პი სიმშვიდეს პოულობს. მარტაობა დაიწყო, მე შევბრუნდი ღმერთისკენ, მე გადავრჩი. ავტორს სურს, რომ ამ გზავნილით ჩვენც ვიპოვოთ სიმშვიდე. ცდილობს დაგვაჯეროს, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში დავრჩებით რწმენის გარეშე. უაზრო ოცნებების ამარა. საბოლოოდ პი მხოლოდ მათემატიკური კონსტრუქციაა, რომელსაც სრულად ვერ ამოიცნობ. პის ცხოვრებაც არსებითად ამოუცნობია, ისევე როგორც მეცნიერების და სულიერების ბრძოლა.